მოდი დავიწყოთ ჯერ ზოგადი შეფასებით. თქვენ დღეს თქვით, რომ საქართველოს სტუდენტი რომ ყოფილიყო, გაუშვებდნენ მას საშობაო არდადეგებზე. 12-დან 3 კრიტერიუმის დაკმაყოფილება რას ნიშნავს, რა ნიშანი დაუწერეს დღეს ამ სტუდენტს? ვფიქრობდი რომ დაითანხმებოდნენ ამ შეფასებას. არ ვფიქრობ რომ საქართველოს კარგი პროგრესი ჰქონდა. მესამე ადგილას არის და ეს მესამე ადგილიც სერიოზულად არის ჩამორჩენილი. აი ვთქვათ კრიტერიუმებზე რომელიც გამოიყენეს შეფასებისას. ლიმიტირებული პროგრესი, ნულოვანი პროგრესი იყო ორი ასეთი შეფასება, რაც არ ყოფილა უკრაინისა და მოლდოვას შემთხვევაში. რატომ და რა პუნქტებმა დაიმსახურა ეს კრიტერიუმები? ვთქვათ კიდევ ერთხელ, აი ლიმიტირებული ეხება დეოლიგარქიზაციას. რა იყო პრობლემა ამ შემთხვევაში? ჩვენთან ეს პუნქტი არის დიდი დისკუსიის საგანი. დეოლიგარქიზაციას რა შეეხება, პრობლემა ის არის, რომ სისტემური რეფორმები სურდა ინახონ, არა მხოლოდ რაღაცა პატარა ცვლილებები კანონმდებლობაში, არამედ სისტემური ცვლილებები და ეს თქვენ თვითონ უნდა თარგმნოთ, ასე ვთქვათ, რას ნიშნავს. რა შეეხება მედია პლურალიზმს, ეს თვითახსნადია, მე მგონი აქ არ არის ნახსენების სახელები, მაგრამ როდესაც ამბობენ, რომ ნულოვანი პროგრესია მედია პლურალიზმში, ანუ თუ წინ წასვლა გსურთ, დიამეტრალურად უნდა შემოტრიალდეთ. მიმართულება შეიცვალოს, რომ მოლდოვასა და უკრაინას არ ქონიათ არცერთი პუნქტი, სადაც ნულოვანი პროგრესი ექნებოდა და გარკვეულად უარეს პირობებშიც კი არიან ვიდრე საქართველო. ასე რომ ნათელია, რომ რაღაც უნდა გაკეთდეს ამასთან დაკავშირებით საქართველოში და ვფიქრობ, რომ შეგიზ არ არის აუცილებელი ყველაფერი პირდაპირ იყოს ნათქვამი, უბრალოდ ბრუსელი იმედოვნებს, რომ საქართველო ამას გააკეთებს. ამ შეფასებას წინ უძღოდა პრემიერის ვიზიტები, მათ შორის გერმანიაში მანამდე პრეზიდენტ მიშელთან შეხვედრაც. აი საინტერესო იყო დღევანდელმა სურათმა რა თქვა ელჩების პოზიციასთან დაკავშირებით. რადიო თავისუფლებას ჰქონდა ინფორმაცია, ვინ იყო სკეპტიკოსი. ჩვენ ვიცით, ვინ არიან ტრადიციული სკეპტიკოსები, როცა გაფართოების პროცესია საუბარი. ეს პოზიცია ახლა შეცვლილია, მაგრამ აინც გვახსოვს ხომ ეს? აი რა თქვა ამ ქვეყნების ჩამონათვალმა ახლა, ვინ იყო კრიტიკულად განწყობილი? თქვენ მეტი იცით კულუარულ ინფორმაციაზეც. No, I understand that mesmis in general on the whole package there were about 10 countries. Clean package to განვიხილავთ, აქ 10 ქვეყანა იყო, რომელმაც ისაუბრა 27-დან 10 ქვეყანამ, სამამდგანმა ესტონეთმა, ლიეტუამ და გერმანია იყვნენ საკმაოდ კრიტიკულად განწყობილები, გააკრიტიკეს ქართული მთავრობა, რომ არასაკმარის რეფორმებს ატარებდნენ და დასვეს შეკითხვა, სწორი მიმართულებად მიდის თუ არა საქართველო. და საკმაოდ ნათლად თქვეს, რომ საქართველოს მხარი უნდა დაუჭირონ, ქართულ საზოგადოებას მხარი უნდა დაუჭირონ, მაგრამ შეკითხვებია მთავრობასთან და ამაში ახალი არაფერი არ არის. ჩვენ ვნახეთ, რომ სულ უფრო და უფრო მეტი ხალხი ასვავს კითხვებს, განსაკუთრებით მას შემდეგ, რაც რუსეთთან პირდაპირი ფრენები აღდგა, რომ არის ეს იგზა, რომელიც უნდა იყოს. ასე რომ გზავნილი ნათელი, რა თქმა უნდა, ჯერ კიდევ არის დრო, ჯერ შუა გზაზე ხართ, მაგრამ საჭიროა ტემპის აკრეფვა. აი ეს არის დასკვნა ნები დღევანდელი ბრიუსელიდან. რამდენიმე თვის წინ, როცა საუბრობდით ბრიუსელიდან პოზიტიურ სიგნალებზე, რომელიც უკავშირდებოდა მარტის აქციებს, მაშინ თქვენ ამბობდით, რომ გადაწყვეტილების მიღებამდე არის ძალიან ხანგრძლივი დრო, ბევრი პოლიტიკური ცხოვრება, ასეთი ფრაზა თქვით. ეს სიგნალები რაღაც ეტაპზე მაინც შენარჩუნებულია, თქვა, ხალხის განწყობებიდან გამომდინარე, თუ ოცნების პოლიტიკამ იმუშავა ამაზეც, რომ ეს სიგნალები შესუსტებული ყან შესაძლო გამქრალიყო კიდეც?
reduced for sure. А, რა თქმა უნდა, შეამცირა, მაგრამ იმედი ბოლოს ყდება და ევროკავშირი არ არის რუსეთის მსგავსი, მას აქვს მოთმინება და უნდათ რომ საქართველოსთან როგორც პარტნიორთან იმუშაონ და აღიქვამენ საქართველოს როგორც პარტნიორს და კარგი ეს არის დემოკრატიაზე რომ ყოველთვის დამატებით შანს სავაზობენ დიალოგისთვის დავებენ სივრცეს რომ დაბრუნდნენ ან ცოტათი მეღიმება მაგრამ potentially to Alexander Lukashenko. Ramo Wambodit from Lukashenko satsunda shevtavazo raga chance. Ase rom Eurokavshiri qovltvis zat aris dialogistvis. Ratkma unda aris imedi da aris imis shansi rom sheitsvalos ragats. Da vitsro sheileba raga tsina agdegobrivi shekheduleba igos, magram sheileba sakartvelo miigos kides kandidatis statusi. Sheizleba igos elshe ერთნაირი წინ ერთნაირი ჯი უკან, მაგრამ ეს კლავ მომავალში უნდა ვნახოთ, რომ პოლიტიკა დინამიურად იცვლება და ოქტომბერში ლოკო დღევანდელი და ოქტომბრამდე დიდი დროა საკმაოდ. აი რა შეიძლება ეს ნაბიჯები იყოს კონკრეტულად, თქვენ გქონდათ 4 მიზეზი, რის გამოც შესაძლოა საქართველოს მაინც გახდეს სტატუსის მფლობელი, მაგრამ ვისაუბროთ იმ ნაბიჯებზე, ხელისუფლების პასუხისმგებლობაზე ამ შემთხვევაში და არა განწყობებზე და გეოპოლიტიკურ კონტექსტზე. აი მედია სადაც არ არის არანაირი ძრა რისი გაკეთება შეიძლება ამ შემთხვევაში კონკრეტულად ნიკა გვარამიას საქმეს რა გავლენა აქვს ამაზე მისი შეწყალება რა შეცვლი და პროცესში remains to be seen but I think we will see უნდა ვნახოთ მაგრამ ეს რა თქმა უნდა ვფიქრობ რომ აღმული იქნებოდა პოზიტიურ ნაბიჯად დეოლიგარქიზაცია ვიცით როდესაც საქმე ეხება ვენეციის კომისიას და მათ მოსვენას კანონმდებლობის ცვლილების შესატანად რომ ძალიან ბევრი რამე ძალიან ახლად არის აღწერილი გაწერილი დოკუმენტში რომ ასეთი რამის ნახვა უნდა რა თქმა უნდა კონკრეტულად გვარამიას გვარი არ არის ნახსენები მაგრამ ეს ერთნიშნულოვნად ნებოდა წინ გადადგმული ნაბიჯი და პოლიტიკურ ასე პოლიტიკური პოლარიზაციის აღმოფხვრა მოხდა ეს იმიტომ რომ ეს მუდმივი პრობლემაა მაგრამ რასაც ეს აჩვენებს როდესაც ბრატისლავაში იყო თქვენი პრემიერ-მინისტრი და თქვა რომ 12-დან 11 პუნქტი შესრულებულია ну нателия რომ ეს ასე არ არის სამია შესრულებული და ამაზე უნდა მოახდინონ ფოკუსირება მაგრამ ყველაფერი ძალიან კონკრეტულად არის გაწერილი და მუდმივად ეუნებიან საქართველოს თავრობამ რა უნდა გააკეთონ და ჯერ კიდევ არის დრო სამი თვე არის და ვნახავთ რა მოხდება